ზისხივი, ასე ჰქვია სპექტაკლს, რომლის პრემიერაც ახლად რეაბილიტირებულ ბორჯომის თოჯინების სახელმწიფო თეატრში გაიმართა. რეჟისორმა ელენე მაცხონაშვილმა წარმოდგენა რუმინელი მწერლის, ანრი პოპესკუს რომანტიკული ზღაპრის მიხედვით დადგა. ამ ზისხივი, რომელიც თავისთავად არის მეგობრობაზე, სიკეთეზე, თანადგომაზე და ტოლერანტობაზე, ფიქრობ, რომ ამ თემებზე აუცილებლად და სტაბილურად უნდა ვესაუბროთ ბავშვებს და ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტიც, რომ ეს არის თოჯინური თეატრების გაერთიანების ფარგლებში პირველი პრემიერა ბორჯომის თოჯინების თეატრში. მე განსაკუთრებით გულშემატკივ რომ ამ დას და ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ დიდი და კარგი შემოქმედებითი რესურსია, წარმატებას უსურვებ ბორჯომის თეატრს და რა თქმა უნდა სპექტაკლს უსურვებ, რომ სიცოცხლის უნარიანი იყოს და ბევრმა პატარამ შეძლოს მისი ნახვა. ეს არის ჩვენი პირველი პრემიერა განახლებულ თეატრში და ჩვენ რა თქმა უნდა გვეგმავთ ბევრ ახალ სპექტაკლს და ჩვენს მაყურებელს შევხვდებით არამარტო განახლებულ დარბაზით, ახალი სპექტაკლებით, ახალი რეპერტუარით. რა თქმა უნდა, ასევე გვეგმავთ გასტროლებს, როგორც ბორჯომის თეატრი წავა გასტროლზე, ასევე ბორჯომის თეატრში ჩამოვლენ გასტროლით სხვა თეატრები. სპექტაკლი ფაიფურის ბალერინა პიტისა და თაგუნია მუფის თავგადასავალზე, მეგობრობასა და თავდადებაზე მოგვითხრობს. სპექტაკლს პატარებთან ერთად მათი მშობლები და პედაგოგები ესწრებოდნენ. ჩვენ ვართ აფხაზეთის 22 საჯარო სკოლიდან, ჩვენ ხშირი სტუმრები ვართ თეატრის. ბავშვები კმაყოფილები არიან, ხართ ბავშვებო კმაყოფილები? კმაყოფილები არიან და ალბათ კიდევ ხშირად მოვალთ და სასიამოვნო იყო, ძალიან კარგი, ნამდვილად ბავშვური სპექტაკლი იყო და სასიამოვნო იყო მოსვლა დღეს. თანაი ახალი განახლებული რომ ნახეს ყველაფერი, ეს დიდხანს დაამახსოვრდებათ ჩვენს მოსწავლეებს. ძალიან კარგი სპექტაკლი იყო, ყველაზე ძალიან მომეწონა ის, რომ ის დამთავრდა ძალიან კარგად. სხვა დროსაც თუ იქნება მოვალთ. დავდივარ, ძალიან მომწონს, მომეწონა ესეც, ეს ფილმიც და აქცევდათ მოალ კიდე. ძალიან მომეწონა თოჯინების თეატრში გაფორმება მომეწონა ყველაზე მეტად, რომ შემოვედი. ზისხივის ჩვენება მომავალშიც გაგრძელდება. თეატრი მაყურებლებს ახალ წარმოდგენებს პირდება.